მოგესალმებით ეთერში ახალი ცხრაზე თორმე გეკვერენჩილაძესთან ერთად დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ ქართული ოცნების ლიდერი ლენტეხსა და ცაგერში ივანიშვილმა დღეს მოსახლეობას კოალიციის ძირითადი მესიჯები გააცნო ქვენ თვითონ არჩეული თვითმართველობით არჩეული თქვენი რეგიონალური დეპუტატებით განსაზღვრავთ და განმარტავთ სად უნდა დაიხარჯოთ და როგორ უნდა დაიხარჯოს ეს ფული ცხოვრება ნანგრევებსა და მგლების მოლოდინში 75 წლის მოხუცი რომლის მთელი ქონება ერთი საწოლია. არაფერი არ გამაჭრია. ამ დიდი ხანი მარტო ყელა ცხოვრობ ჩემი დაუყარი არავინ არ არის. ხანში ერთ ამიცინია შვილო რა უკნა ვეღარ მithქია სიცხული გულ. ბორჯომიდან 13 კილომეტრში სოფელ ჭობის ხევთან ტყის მასივს ხანძარი გაუჩნდა ადგილზე ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს ჯერჯერობით უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზები რეალური თვითმართველობა სოფლის მეურნეობის განვითარება განათლება და ჯანდაცვა ეს ძირითადი მესიჯებია რომელიც ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ლენტეხში მოსახლეობასთან შეხვედრისას გააჟღერა კოალიციის ლიდერის განცხადებით აშენდება ქარხნები და ყველა სოფელს ექნება სკოლა და საბავშვო ბაღი ივანიშვილის განცხადებით ის ტოტალური უსამართლობა რომელიც დღეს ქვეყანაში სუფევს წარსულს უნდა ჩაბარდეს კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს დაპირდა რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქვეყანაში დარღვეულ წონასწორობას და სამართლიანობას აღადგენს სვანური ქუდი ბიძინა ივანიშვილს სოფლის უხუცესმა პატევის ცემის ნიშნად გადასცა. ლენტეხში გამართულ შეხვედრაზე ივანიშვილი ადგილობრივებს თვითმართველობის აღდგენას და მთის კანონის შემოღებას დაპირდა. ცენტრიდან კანონი და კანონმდებლობის განსაზღვრა მხოლოდ თანხის რაოდენობა, ის ტრანსფერი, რომელიც უნდა გადაეცეთ თქვენს რეგიონს. ამის შემდგომ თქვენ თვითონ არჩეული თვითმართველობით, არჩეული თქვენი რეგიონალური დეპუტატებით განსაზღვრავთ და განმარტავთ სადუნდა დაიხარჯოთ და როგორ უნდა დაიხარჯოს ეს ფული. მე იოლად ეკნებათ საშუალება იმის რომ თუ გამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ისე არ მოიცვა როგორც თქვენ დაავალეთ ივანიშვილმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტებიც გააცნო. მისი თქმით, ლენტეხში ყველაფერთან ერთად რძის, ხორცის და კენკრის გადამამუშავებელი ქარხნებიც უნდა აშენდეს. ივანიშვილის განცხადებით, მთავრობა მას 14 ემერჯენსისა და რესპუბლიკური საავადმყოფოს მშენებლობა ჩაუშალა. სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა, რაც ახლა ჩვენი პრიორიტეტები და რაც ჩვენ გამოცხადეთ, ხელისუფლება ამ და უსიცილო ჩვენი პროექტი გადაიწერა 20 გამრავლა და მოსულ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია ტრიბუნა მეკითხები, მაჩვენეთ შემდეგი წელიწადში 2013 წელს რა თანხებს მოახლავთ? კიდე სოფლის მეურნეობას მილიარდს რომელსაც ჩვენ ვასხადებთ? კიდე ჯანდაცვას? კიდეც განათლებას? ბიუჯეტი ძალიან კარგად გააცნობიერეთ. ნებისმიერი მაჟორიტარი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს, ის ვერ იქნება თქვენი მეგობარი. ამ განცხადების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა ლენტეხის მოსახლეობას ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გია გაზდელიანი წარუდგინა. მაგრამ იმ მონაწილეობა მიიღო ვასილი ბერკაძაურალო რომ როდესაც აშენდა თქვენი სამონასტრო კომპლექსი ჩავარდეთ ისინი და ჩავარდეთ სახელობის რაშიეს ლოკას ბიზნესიდან ხელი გაიღოს. შეხვედრის მიწურულს საკუთარი აზრის დაფიქსირების საშუალება შეკრებილ მოსახლეობასაც მიეცა. ამასმა და მისმა გარემოს ეკლესიას მანქანა დაატარა. მისასთან გას რე შეუბას შეაგი ამასმა კი მისახლე ჩემთვის გას მან ჩვენთვის ქართველი ერისთვის როგორც პატრიარქი ამბობს სახე ქართველი ერისა აღვიშია. გამკითხარი ჯერ არ ყავს მის მუდამი აკითხო გამკითხარი ჩიზინალია და გამკითხარი ლენტეხის გარდა ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივებს ცაგერშიც შეხვდა. ხვალკი ქართული ოცნების ლიდერს ამბრო ლაური უმასპინძლებს. ლენტეხის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრებით ცაგერში გამართა კოალიციის ლიდერი ლეჩხუმელებს ხელისუფლების მიერ ბიუჯეტის არასწორ ხარჯვაზე ისაუბრა. ივანიშვილმა სოფლის მეურნეობის განვითარების მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება, მან ასევე აღნიშნა, რომ ქართული ოცნების მთავარი სტრატეგია ევროპაა. პოლიცია და ერთიანი ეროვნული გამოცდები ივანიშვილის შეფასებით საქართველოს რეფორმებს შორის წარმატებული მხოლოდ ორი გამოდგა. თუმცა კოალიციის ლიდერის განცხადებით პოლიცია დღეს მთლიანად პოლიტიზირებულია და ერთკაც ემსახურება. როდესაც მუდამ მეკითხებიან რა არის თქვენი სტრატეგია, თქვენ რუსეთი გირჩევნიათ და ესეთ შეკითხვებს მასდევენ, რაც ხელისუფლებისგან აქტიურად გაგებული. მეუბნები, მუდამ ჩვენი სტრატეგია არის ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე, რამე თუ კაცობრიობას უკეთესი ჯერ არ მოუგონებს. ესაც პატრულის რეფორმა ატარებდნენ ისინი, ჩადგა ხალხის სამსახურში და უარეთქეს კორუფციაზე. თუმცა ეს რომ მათი გაკეთებული და მათი იდეოლოგიის შედეგი არ არის ეს, კარგად მოგეხსენებათ რომ პოლიცია
ეს რეფორმა მთლიანად გაანადგურეს და პოლიცია დღეს მთლიანად პოლიტიზირებულია და მთლიანად ეთიკაც სამსახურში დგას. სადა აქვს ფული, საიდან მოაქვსა? სადაა ეს წყარო ამ ფულის დასაწყვეტებიან? შემდეგი წლის ბიუჯეტი მოახსენო, მათ უკვე მზადყოფნა კონდეს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ცნობები, მე ვიცი რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაა ბიუჯეტში, უსწორმეობარი ძალიან შრომატევადი დარგი, ძალიან შრომატევადი მიმართულება ეს არ არის მაღალმომგებიანი, მაგრამ ყველა განვითარებული ქვეყნებიც სუბსიდიებს უკეთებენ და ამ დარგზე უარს არ ამბობენ. რაზეც უარი თქვა ჩვენმა ხელისუფლება და ამას ამართლებს იმით, რომ ეს არ არის მომგებიანი დარგი. და რატომ ვიცით ჩვენ ამას პირველ რიგში? მხოლოდ იმიტომ, რომ მხოლოდ აქ შეიძლება ძალიან სწრაფად 100,000-ობით, 100,000-ობით ჩვენი მოქალაქე დასაქმდეს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ცაგერის ეკლესიაში ერთმანეთს ხელი ჩამოართვის, რის შემდეგაც წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავისკენ გაემართნენ და წმინდანის პანაშვილს დაესწრნენ, რომელიც ლენტეხისა და ცაგერის ეპისკოპოსმა სტეფანემ გადაიხადა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ცაგერში მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღესთან დაკავშირებით ჩავიდა. ბიძინა ევანიშვილი კი დილიდან ცაგერისა და ლენტეხის მოსახლეობას ხვდება და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამას აცნობს. ქართული ოცნების ლიდერის შეხვედრებს ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა დაესწრო და უფრო დაწვრილების დღევანდელი შეხვედრების შესახებ პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმები, ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, ცაგერსა და ლენტეხის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა უკვე საბოლოოდ შეაფასა დღევანდელი შეხვედრა ამ მომრჩეველთან და კომენტარი ჟურნალისტებთანაც გააკეთა. ბიძინა ივანიშვილმა აქცენტი გააკეთა ძირითადად ბიზნესის ზეწოლაზე და ასევე კრიმინალთან დაკავშირებით, როგორც კოალიციის ლიდერმა განაცხადა. იგი გააგრძელებს აღებულ კურს კრიმინალთან ბრძოლის. დღეს ბიძინა ივანიშვილმა ასევე ისაუბრა დღესასწაულთან დაკავშირებითაც, რომელსაც ესწრებოდა დღეს ცაგერში და აღნიშნა, რომ იგი არ იცნობდა მეუფეს და მეუფესთან ერთად დღეს იტრაპეზა კიდეც. კრიმინალური ხელისუფლება ყავს ჩვენ დღეს და პირველად ვამბობ ამას. მთელი ბიზნესი კაჩაღდება და ტერორდება ჩვენი ხელისუფლების მიერ. ეს იდეოლოგია, სააკაშვილის იდეოლოგია დღეს. აი რამდენიმე კაცი სააკაშვილის მეთაურობით იყოფს თელ შემოსავალს, რაც შემოდის დღეს საქართველოში ბიზნესის სახით და სხვადასხვა დახმარებების სახით. და რაც შეეხება კრიმინალურ ავტორიტეტებს და კრიმინალს საერთოდ, დიახ, საქართველოში ძალიან ბევრი კრიმინალური ავტორიტეტი იყო და ძალიან ბევრი მათგანი ახერხებდა მართვაში ჩარევას. და ჩვენ კარგად ვიცით, კანონიერი ქურდები, ჩვენ კარგად ვიცით, მათგან დარბეული ბიზნესი, დარბეული ჩვენი კუთხეები და ქალაქები. დღეს მათ ჩაენაცვლა ჩვენი ხელისუფლება, რომელიც არ არის უკეთესი მათზე თუ გნებავთ. მაშინ, როდესაც კრიმინალები გობუქრობდნენ საქართველოში, რა თქმა უნდა ეს კარგი არ იყო. რა თქმა უნდა, ჩვენც გავაგრძელებთ და გავასუფთავებთ და გავწმინდათ ყველგვარი კრიმინალებისაგან ჩვენს ქვეყანას. მაგრამ ის, რასაც აკეთებს დღეს ჩვენი ხელისუფლება, ვაის გავეყარეთ და უის შევეყარეთ. აი ესა ის, რომ ტოტალურად კონტროლდება მთელი ბიზნესი და რამდენიმე კაცი ახერხებს, ვისაც უნდა დაიჭერენ ნებისმიერ უამრავი ათასობით უსამართლო ადამიანის ძიძის ციხეში. მე ვერ მოახერხე ტრაპეზზე მისვლა და ახლა ვაპირებ მეუფის ნახვას. ბოდიში მოუხადე. მაქსიმუმას ვარ დაგიმალოთ მე პირველად დავესწარი, თუმცა ლეშხუმში მე ხშირად ყოფილვარ და ყველა ჩემი შვილი ყავს ჩამოყვანილი და ყველა კუთხე კონჯულიცია ჩემმა შვილებმა არ შეიძლება სელამაზე არ მიჩვენებინა ჩემი შვილებისთვის. ბაქრაძე არა, საინტერესო ბაქრაძეზე ანალიზი ვაკეთებ. არა, საინტერესო. უკვე შეხვედრის დამთავრების შემდეგ კომენტარები და შეფასებები შეიძლება ითქვას, რომ ამ მრჩევლებმაც გააკეთეს იმ ადამიანებმა, ვინც დღეს კოალიციის ლიდერის მოსასმენად იყვნენ მისული, როგორც საგერში, ასევე ლენტეხში, როგორც ისინი აღნიშნავენ. მთავარი, რაც იქ მოსვლით დააფიქსირეს, არის ის, რომ მოსახლეობამ და ამ მრჩევლებმა გატეხა შიში, რომელიც უფევს როგორც ლენტეხში, ასევე საგერში. უნდა შეიცვალოს, ვარაფერი არ შეიცვლო, მაშინი სადაც დამუბული ყოფილვარ და ეგარი. უნდა შეიცვალოს და ყველაფერი უნდა წავიდეს კარგისკენ. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მომავალი თაობა, რომელიც ჩვენ შემდეგ მოდის, შეიძლება ჩვენ უკვე ხნიერები ვართ და როგორც იტყვიან ქართველები, ორი პარასკევი არ გვიკლია, მაგრამ ჩვენი მომავალი თაობა უნდა წავიდეს წინ. დღემდელ დღეს ყველას ვხვდები, რა თქმა უნდა, ოცნების ადამიანს და ბიზნესმენ ვაშოსაც კი, იმდენად, რამდენადაც მე ყველას ვეუბნები. თავისუფალი აზრის გამოხატვა მქონდა მე კომუნისტების დროსაც და დღესაც ესება. რომ ყველას შევხვდეთ, რომელიც უკეთესი იქნება ჩვენთვის, ქვეყნისათვის, იმას მიცეთ ხმა. არავის არ უაზალებ იმეზე რამეს ხმას. არ დამიშეები არასდროს, არაფერი მიკეთებია. შეგეთეთ დღესაც ესე ვფიქრობ. მაქვს იმედი და იმედი იქნება კიდე.
შეხვედრები ცაგერსა და ლენტეხში უკვე დასრულებულია, დასრულებულია ბიზნა ივანიშვილმა დღეს კიდევ ერთხელ გააცნო ის ძირითადი პრიორიტეტები, რომელსაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პირდება მოსახლეობას. ხვალ უკვე ბიზნა ივანიშვილი კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად და მაჟორიტარ კანდიდატებთან ერთად აქ ამბროლაურში სწორედ ამ მოედანზე სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე რაჭველა მომრჩეველ შეხვდება. მადლობა ნოდარ ცაგერიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ფოთში ნიკო ნიკოლაძის ცნობილი კოშკის ნაწილის შესაძლო ნგრევა გააპროტესტეს და გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კოშკს ირგვლივ სიმბოლური ჯაჭვი შემოავლეს და ხელისუფლებას მოუწოდეს არ დაუშვან ისტორიული ნაგებობების ხელყოფა. არ გაბედოთ კოშკის ხელისუფლება. საქართველოს ისტორია 2003 წლიდან არ იწყება, ნუ გვინგრევთ ისტორიას. აქციაზე ახალგაზრდებს ამ შინაარსის პლაკატები ეჭირათ. ჩვენ ქართული ოცნება, ჩვენი მხარდამჭერები დღეს გამაფრთხილებელ აქციას ვაწყობთ, იმიტომ რომ უთხრათ ხელისუფლებას ჩვენი ისტორიის ხელისუფლება და გრევა იმისა, რაც დღემდე არის მოტანილი, რუდუნებით ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რამდენიმე წლის წინ ასეთივე საშიშროება შეექმნა ნიკოლაძის აშენებულ საბავშვო ბიბლიოთეკას, ასეთივე საშიშროება შეექმნა ტერნიკოგოსოვის დატოვებულ შენობას, დღეს იმავე საშიშროების წინ დგას ნიკოლაძის კოშკი. თუნდაც ის ფაქტი, რომ გაჟღერდა აზრი მისი დანგრევის შესახებ, მის თუნდაც ნაწილის დანგრევის შესახებ, უკვე არის საშიში და სახიფათო. ხელისუფლება დიდი ხანია უკვე მხილებულია იმაში, რომ ის ებრძვის არამარტო ქართულ ეროვნულ კულტურულ და რელიგიურ ძეგლებს, არამედ ის ებრძვის დიდ ქართველებს, მაგალითად როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე, და შესაბამისად მთლიანად ებრძვის ქართულ ეროვნულ ცნობიერებას. ცხოვრება ნანგრევებსა და მგლების მოლოდინში სიღნაღის რაიონის სოფელ ანაგაში ციცინო თანდაშვილი წლებია გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ავარიულ სახლში ფანჯრების, კარებისა და იატაკის გარეშე. 5 წლის წინ სახურავის სიძველისგან მთლიანად ჩამოიგრა. 75 წლის მარტოხელა მოხუცის მთელი ქონება ერთი საწოლია. საარსებო წყარო კი 130 ლარი, რომელსაც პენსიისა და სოციალური შემწეობის სახით იღებს. თანდაშვილმა სახლის შეკეთების თხოვნით სიღნაღის გამგებელს არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგეობაში თავს იმით იმართლებენ და აცხადებენ, რომ თანდაშვილს 100 ლარი დაეხმარნენ. აი როგორ ცხოვრობში რომ და აქემ ძინავა ამ კრაუჩი, ეს არის ჩემი საძინებელი ოთახი. 75 წლის ციცინო თანდაშვილი შვილის გარდაცვალების შემდეგ ამ ნანგრევებში მარტო ცხოვრობს. სახსართ სახურავია, კარც კარი და არც ფანჯრები. წვიმის დროს კი წყალი ოთახებში ჩამოდის და მოხუცის საწოლის ვლდება. აქ არც იატაკი, არც გაზი და არც ელექტროენერგია. ამბობს, რომ ღამით მისეზოში მგლებით შემოდიან. სიძველისგან და სინესტისგან ჩამოშლილი კედლები კი ყოველდღიურად ინგრევა. არაფერი არ გამაჩნია. ამდენი ხარ იმარტო ყელა ცხოვრობ ჩემი დაუყარი არავინ არ არის. ხამშიენ დამიძინია შვილო რა უკნა ვეღარ მიტყია სიცხვილით ხორცი თვალიდან დამინახია წლები მაძილი. ხო მხედავთ როგორ ცხოვრობ ჩემ ცხოვრებას აზრიო ხო დახმარებისთვის. ძალიან ბევრჯერ მარტო შემბირდებიან. ხო ბაბო ბაბო. თანდაშვილს მეზობლები არჩენენ, მისი ერთადერთი ავადმყოფი შვილი კი სხვა სოფელში ცხოვრობს, უკიდურეს გაჭირვებაში. ხშირად მოხუც საჭმანიც არ აქვს. საშინელი მდგომარეობა ფილო ხოშია მოწმეთ ვინა ან რა ბინა არის ეგ მაგ ბინაში ბოდიშა საქონელს არავინ არ აცხოვრებს ახლა. ღამე აგე მესი ცხოვრობს რა ქვია იგეთ ადგილზე სადაც ტყეუ ესაზღვრება ზევიდან. ტყურები, მგლები ჩამოდიან ყმუიან, ეს კი დგა და ტყულეთა ყვის. ვაიმე მიშველა. თანდაშვილმა ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართა, თუმცა ამ დრომდე მას არავინ დახმარებია. საწინააღმდეგოს ამბობენ სიღნაღის გამგეობაში. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი და ანაგის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული თანდაშვილის ბრალდებებს უარყოფენ. ციცინო თანდაშვილს რაც შეიძლებოდა და რაც აჭირდებოდა ყველანაირი დახმარება გაკეთებული აქვს, ფულად დახმარებაც, მასალებიც მიეცი და ყველაფრით ხელშეწყობილია. ესე იგი მაგას არაფერი საპრობლემო რა აქვს, რომ მაგარ პრობლემა ჰქონდეს. გინდა ნახე და თვითონაც გეტყვით. ჩვენთან არაფერი არ დაკლებია. არ მინდა რა ამაზე რაჯერ ვამარები და რას არა ეს ისეთი მივეხმარებით რა მივეხმარეთ და კიდე მივეხმარებით მაგას რა. ღიაცის ქვეშ დარჩენილი 75 წლის მოხუცი ხელისუფლების სახურავის შეკეთებისთვის დახმარებას კიდევ ერთხელ სთხოვს. ამბობს, რომ მალე აცივდება და აქ ცხოვრება კიდევ უფრო გაუსაძლისი გახდება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა მარიგა ვერულაშვილმა ყვარელში ამომრჩეველთან შეხვედრა გამართა. მან მთავარი აქცენტი სოციალური საკითხების მოგვარებასა და რუსულ საფრთხეებზე გააკეთა. ვერულაშვილმა ასევე ქართული ოცნების ყვარლის მაჟორიტარობის კანდიდატ დავით ქერხიშვილზეც ისაუბრა და ის დადებითად დაახასიათა შეხვედრის ბოლოს ჟურნალისტის შეკითხვას ტრადიციულად არც მან გაუპასუხა. მარიგა ვერულაშვილს შეხვედრაზე ყვარლის მოქმედ მაჟორიტარი ზაზა გელაშვილი ახლდა. ყველაფერი დაგვავიწყდება ბებო. მე არ მაქვს არანა
არანაირი ინტერესი, მაშინ არ ამიღი ერთი თეთრი, როდესაც არ მქონდა ამის საშუალება და დღეს მითუმეტეს. არ მაქვს არანაირი ინტერესი და ძალიან მინდა, რომ ისე დაგამახსოვრდით ჩემი დეპუტატობა, რომ მევიყო თქვენი კურიერი, აი ამ თქვენს ყველა გაჭირებულ ადამიანს და ამ ხელისუფლებას შორის. სხვა ინტერესი მე არც ერთი თეთრი მაშინ არ მომიპარავს, როცა ამის საშუალება არ მქონია და მართლა კაპიკებს ვითვლიდი. დღეს ღმერთის წყალობით ყველაფერი მაქვს და მართლა გულწრფელად მინდა, რომ ვიზრუნო თქვენზე და თქვენ დაგეხმაროთ. ნუ მარი, კაი კითხვაზე მაინც საუბარია. ხო, ჩაწერე ყველაფერი რაც ვილაპარაკე. მეტი არ ერთ კითხვას დაგისვა. მეტი სათქმელი არაფერი არ ამბობ. ფარიანის მეურნეობაში მცხოვრები იძულებით გადაადგილებული 22 ოჯახი წელიწადზე მეტია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვითა სამინისტროსგან მიწის ნაკვეთების დაბრუნებას ითხოვს. ისინი ამბობენ, რომ მიწა მეიჯარემ წაართვა. სამინისტრო კი ამ დრომდე საქმის შესწავლითაა დაკავებული. 80-იან წლებში ცხინვალიდან დევნილ 22 ოჯახს მაშინდელმა მთავრობამ 8 ჰექტარი მიწის ნაკვეთი უვადოდ გამოუყო, თუმცა შესაბამისი დოკუმენტი არ გადაუცია. 2011 წელს მიწა ბიძინა ჯირკველიშვილმა შეიძინა. დევნილებმა იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს განცხადებით მიმართეს. სამინისტროში მათ დაუდასტურეს, რომ ნაკვეთი ბიძინა ჯირკველიშვილს ეკუთვნის და დევნილებს მისგან მიწის გამოსყიდვა შესთავაზეს. შეიძინა ბიძინა ჯირკველიშვილმა მეიჯარე იყო აქ და 2007 წლის შემდეგ ქონდა კიდე 2008 წლამდე ომის შემდეგაც იყო და შარშან წაგვართვა სამუდამოდ. სიო ჩემია ვიყიდე და რა გინოთ. ხან ჩავედით სტოლნთა სამინისტროს შანი ქახანით და ვერაფერი. ناقედი აქვს იმ კაცსაო და ჩვენ ავუყოთ. გამოგიყონ თუ გინა გძელვადიან კრედიტს იყიდეით. თუ როცა წასვლა წავიდოდით, უნდა დაგვეთ მოისნეთ და წავიდოდით და ჩვენ ახო ვერ წავედით. ის ნაკვეთი შარშან ჩამოგვართვეს გაგვიყიდეს. ერთი ვიყიდე პენსიიდან ნაკვეთს ვიყიდე. ოჯახს უნდა ესპეს. ბიძინა ჯირკველიშვილი ამბობს, რომ აღნიშნული მიწა ყოველთვის მისი საკუთრება იყო და იგი დევნილებს სამინისტროს თხოვნით მხოლოდ 3 წლით გადასცა. აშაკიძე იყო ჩამოსული და თხოვა 3 წლით შეუშვა, 3 წელიწადში უკანა დავაბრუნოთ. ასეთი სიტუაცია. რო დააკმაყოფილო და კი ბატონო მას. უვადოდ გადაცემაზე არ? არაფერი არ აყოფილები. არც საბუთი არ არსებობს, არც მაგის. აი რამე რამე რო იყოს და ეწეროს რომ გადაეცით, არავითარ, ეს იყო თხოვნა. იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროში აცხადებენ, რომ დევნილებსა და მეიჯარეს შორის არსებული დავა უახლოეს მომავალში გადაწყდება. დევნილებსა სამინისტროთვის მნიშვნელოვანია თითოეული დევნილის საჭიროებების ინდივიდუალური შესწავლა, რათა მოხდეს შესაძლებლობის ფარგლებში შემდგომ მათი დახმარება. ამიტომ ამ კონკრეტულ საკითხებს მოხდება დევნილთა საჭიროებების ინდივიდუალური შესწავლა. ვარიანის მეურნეობაში მცხოვრებ დევნილებს ამდრომდე არ აქვთ დასამუშავებელი სასოფლო სამეურნეო სავარგულები. მათი საარსებო წყარო პენსია და სოციალური დახმარებაა. ქართული ინდური მეტალურგიული საწარმო ჰერკულესი ქუთაისში ეგრეთ წოდებული პასიოლოკის დასახლებაში ფუნქციონირებს. მოსახლეობა, რომელიც ქარხნის მიმდებარე კორპუსებში ცხოვრობს, ამბობს, რომ ქარხანაში სხვადასხვა მეტალის დნობისას მავნე ნივთიერებების გამონაბულქვის სახით გამოიყოფა ეს კი მათ ჯამთელობასა და გარემოზე უარყოფითად მოქმედებს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ქუთაისიდან. ქუთაისში თაბუკაშვილის ქუჩაზე მცხოვრები ადამიანები ამბობენ, რომ მეტალურგიული ქარხანა ჰერკულესი მათ ჯანმრთელობისთვის სახიფათოა. მათი თქმით, ქარხნის გამონაბოლქვი მომწამრელია და ყველა ასაკის ადამიანისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ღამის 12 საათი, ეს ღამის საათებში იწება რაცა საძაგელი სუნი, თან უყურებთ რა ფანჯი და მოყვება ეს ნისტივით, მე შავი კვამლი წობა ამ ქვემოთ, ესე იგი და მოყვა და შეუძლებელია ფანჯრის გაღება, რაღაც ნუ უნდა ჩახუროთ ფანჯრი, მაგრამ აფრა უნდა ჩახუროთ ეს ფანჯრები. პატარა ბავშვებისთვის, გინდა მოხუცებისთვის, გინდა ახალგაზრდებისთვის, არ ამგონია ეს რომ ვინმესთვის იყოს სასარგებლო. აგერ ნარგავებია, ხალხი ცხოვრობს, მიწები აქ რაღაცას ამუშავებენ, აკეთებენ, ხო? მე მგონია კიდე ასეც იქნება ეს, რომ აწუხებს იმ ხალხსაც ეს პროდუქტებში შედის ეს ქუთავი ჰაერი ალბათ და დააზიანებს ყველაფერს. პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელის გოგი წულაიას განცხადებით, ჰერკულესის მიმდებარე ტერიტორია შესაძლოა ეკოლოგიური კატასტროფის ცენტრად იქცეს. არის გაუსაძლის სიტუაცია, არის მომწამლელი გაზები, იმის მოყოლა რომ არასტანდარტულ ჯარს ყრიან და საერთოდ დაუმუშევებს ჯარს და ეს მომწამლელია და არ შეიძლება ამის მოყოლას ნამდვილად არ დავიწყებ, მაგრამ არის გაუსაძლის მდგომარეობა, გახშირდა ასთმა, გახშირდა კიბო, გახშირდა სიკვდილიანობა, მოსახლეობა სარეს ვერ კიდევს, ბავშვებს ვერ უშობს და არის კატასტროფული სიტუაცია. მეტალურგიული ქარხნის დირექტორი ვასილ ჩხენკელი მიიჩნევს, რომ გამონაბოლქვი მოსახლეობას საფრთხეს არ უქმნის.
თქვენ ხედავთ ახლა რაიმე კვამს წარმოების პროცესია მოდით არანაირი გაფრთხილები არ ყოფილა თქვენი მხრიდან მოდით და ხედავთ რა ხდება ხო ეგრეა რა ღამის საათებს არ შეესაბამება სიმართლეს რა არა გამორიცხულია ხა რაღაც დოზით არის რა თქმა უნდა გამონაბოლქვი იქნება მაგრამ იმ დოზით არ არის რომ რაიმე ზიანი მოქონდეს მოსახლეობისთვის პრობლემის მოგვარებამდე ქარხანა ჰერკულესის მიმდებარე კორპუსებში მყოფ ადამიანებს საფხულის ცხელი დღეების გატარება კვლავ დახურული ფანჯრების მიღმა მოუწევთ. სიღნაღის ბიბლიოთეკა უკვე 5 წელია ადგილობრივი საჯარო სკოლის ერთ ოთახშია განთავსებული 55000-მდე უნიკალური წიგნი კი სკოლის სარდაფში იატაკზე ტომრებით ღრია. ბიბლიოთეკა შენობის გარეშე მას შემდეგ დარჩა, რაც სიღნაღის რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყო. 2007 წელს ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით შენობა გაიყიდა და წიგნებმა თაროდან ტომრებში გადაინაცვლეს. მრავალი დაპირების მიუხედავად სიღნაღში ბიბლიოთეკისთვის ამდრომდე შენობა ვერ მოიძებნა. სიღნაღის ბიბლიოთეკის კუთვნილი 55000 უნიკალური წიგნი უკვე მეხუთე წელია სიღნაღის საჯარო სკოლის ნესტიან სარდაფში იატაკზე ყრია. 2007 წელს სიღნაღის რეაბილიტაციის დროს ბიბლიოთეკის შენობა ეკონომიკის სამინისტრომ კომპანია კოკაკოლას მიჰყიდა. მას შემდეგ ბიბლიოთეკის ადგილზე სასტუმრო და რესტორანი ფუნქციონირებს. 60000-მდე უნიკალური წიგნი ტომრებში მოათავსეს და სარდაფებში ჩაიტანეს. 2009 წელს ბიბლიოთეკის ყოფილი მენეჯერის ინიციატივით 15000 წიგნი სარდაფიდან სკოლის ერთ-ერთ ოთახში გადაიტანეს. 1200 ტომარაში ჩავაწყეთ 60000 ეგზემპლიარი წიგნი. აქ იყო ორი ბიბლიოთეკა, ქალაქ სიღნაღის საბავშვო ბიბლიოთეკა, რაიონული ბიბლიოთეკა ეწოდებოდა მას და ცენტრალური ბიბლიოთეკა. სიღნაღელები საკითხი დაინტერესებას ხელისუფლების განითხოვენ. მათი თქმით ქალაქში, სადაც ამდენი სასტუმრო და რესტორანია, ბიბლიოთეკის ადგილიც უნდა გამოინახოს. საერთო ბიბლიოთეკა აღარ არსებობს. კარგა ხანია, ხანსად იყვნენ, ხანსად. თანამშრომლები აღარ ახტალ, რა თუნდაც. ეს წიგნები, ეს ყველაფერი სკოლის სარდაფში ჩაყარეს. უპატრონოდ იქ აყრია და როდემდე იცოცხლებს ეს წიგნები და თუ ივარგებს რა ეგაც საკითხავ. ძველი ბიბლიოთეკა, ტრადიციული, ასე ვთქვა, დაუნგრიეს და დღეს გადაქცეული არის საწყობად. სიღნაღის გამგეობაში კომენტარს არ აკეთებენ. ბიბლიოთეკის მენეჯერი კი ირწმუნება, რომ შენობის პრობლემა მალე მოგვარდება და წიგნები სათანადო პირობებში განთავსდება. როგორც ვიცით, რაიონის ბალანსზე დაჭდა რაიკავშირის შენობა და უახლოეს მომავალში გეგმება ბიბლიოთეკის იქ განთავსება. სიღნაღში ბიბლიოთეკა 1905 წლიდან ფუნქციონირებდა და იქ უნიკალური წიგნების ფონდი იყო განთავსებული. 5 წელი დახმარების მოლოდინში და პრეზიდენტისგან მოტყუებული ოჯახი გურჯაანის რაიონის სოფელ შაშიანში მცხოვრები ტატიშვილების ხუთსულიანი ოჯახი ამდრომდე ნათესავებთან და მეზობლებთან ცხოვრობს. გაჭირვებულ ოჯახს, რომელსაც ბინა დაეწყო, დახმარებას პრეზიდენტი დაპირდა, თუმცა ტატიშვილები ამდრომდე ჭერის გარეშე არიან დარჩენილები. ძალიან იმედები მქონდა, მაგრამ ძალიან გამიცურვა იმედი და მომატყუა. მას შემდეგ, რაც ერთადერთი საცხოვრებელი ბინა დაეწვა, ტატიშვილების ოჯახის თავშესაფარი მეზობლებისა და ნათესავების სახლებია. 5 წლის წინ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ შაშიანში ელექტროსადენებიდან გაჩენილმა ხანძარმა ტატიშვილების ხუთსულიანი ოჯახი ღიაცის ქვეშ დატოვა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან არაერთი დაპირების მიუხედავად ამდრომდე მათთვის არც თავშესაფარი გამოუძებნიათ და არც სახლის რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხით დაეხმარნენ. თეფში გინდა ყოვზი, ქვაბი, სულ მეზობლები და ნათესავები. ერთი მეზობლის ბინაში ვცხოვრობდი, მეორე მეზობლის ბინაში ვცხოვრობდი. ამჟამად რუსთაველების ბინაში, რუსთავში ცხოვრობენ და მათ ბინაში ვცხოვრობ. ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან იმედგაცრუებულმა ტატიშვილებმა საქართველოს პრეზიდენტსაც მიმართეს. კეთევან ტატიშვილი იხსენებს, რომ თელავში სტუმრად ყოფი მიხეილ სააკაშვილი დაზარალებულ ოჯახს დახმარებას დახმარდა. რამდენიმე კვირაში კი ტატიშვილებმა პრეზიდენტისგან დახმარების მაგერ სპეციალური წერილი მიიღეს. ამ წერილის თანახმად მიხეილ სააკაშვილი 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მხარდაჭერის შემთხვევაში ტატიშვილებს პრობლემის მოგვარებას პირდებოდა. კეთევან ტატიშვილი ამბობს, რომ ამდრომდე მათთვის არაფერი შეცვლილა. თელავშიაც პირადად პრეზიდენტსაც შეხვდი, რომლისაც ძალიან მეჯერა, მაშინ არჩევნები უნდა ყოფილიყო და დიდი გულში ჩამიხუტა, დიდი იმედები მომცა, აუცილებლად მოგცემთ ქალბატონო კეთევან, აი თქვენ ჩათვალეთ, რომ უკვე თავშესაფარი გაქვთ. შაშიანის მცხოვრებლები ტატიშვილების ოჯახის უკიდურეს გაჭირვებაზე საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ პრეზიდენტის დაპირებით მოტყუებული არა მარტო დაზარალებული ოჯახი, არამედ მთელი სოფელია. როდესაც სააკაშვილი დადგა პრეზიდენტად,
ღმერთს მის სიცოცხლეს და მის გადარჩენას მევედრებოდი. მაგრამ არაფერი არ შეგვისრულა. რომ ამბობს ტელევიზორში გაზი ყველა სოფელსო. უკვე 8 წელია, მაგრამ ჩვენამდე გაზი არავის არ მოუტანია. ადამიანი 5-5 სული ადამიანი დარჩა ცის ქვეშ. ფაქტიურად ცის ქვეშ, იყვნენ ცის ქვეშ. შევიფარე მე თვითონ ყავდნენ 5-6 დღე. შემდეგ მეორე მეზობელი, რომელიც ქალაქში იყო წასული, იმან დაუთმო ბინა და 3 წელიწადი იმ ბინაში ცხოვრობდნენ. გურჯაანის გამგეობაში ტატიშვილების ოჯახის პრობლემაზე კომენტარს არაკეთებენ სახლის დაწვის შემდეგ კი დაზარალებულებს შემოსავლის ერთადერთი წყარო სოციალურ დახმარებას მოეხსნათ. როგორც ტატიშვილები ამბობენ, ამის მიზეზი ერთ-ერთი მეზობლის სახლში ცხოვრების დროს სოციაგენტის მიერ ეზოში ნანახი 15 ქათამი გახდა. ქართველი ემიგრანტების საგარეო საქმეთა მინისტრს ღია წერილით მიმართავენ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციური ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის. მოგმართავთ ემიგრანტების იმ დიდი ნაწილის სახელით, რომლებმაც ჩვენთან გამოხადეს თავიანთი აღშფოთება საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბოლო დროს შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით. იმის ნაცვლად, რომ გაუქმებულიყო შესწორება თქვენს მიერ გაკეთებულმა მეორე შესწორებამ, რომელმაც თითქმის არაფერი შეცვალა, რეალურად კიდევ უფრო მეტი გაუგებრობა გამოიწვია დიპლომატიური მისიებისა და ემიგრანტების ურთიერთობებში. ნათქვამია განცხადებაში. ქართველი ემიგრანტები მოითხოვენ გაუქმდეს ვაშაძის 2012 წლის 11 ივლისისა და 24 ივლისის ბრძანებები. საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველები ითხოვენ, რომ კაფიო ინსტრუქციები მიეცათ დიპლომატიურ მისიებში საკონსულო სამსახურებს, რათა დაუბრკოლებლად და ზედმეტი ფორმალობის გარეშე დააყენოს საკონსულო აღრიცხვაზე საქართველოს მოქალაქეები. ემიგრანტების საჭიროების შემთხვევაში დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნასაც მოითხოვენ. განცხადებაში ასევე საუბარია ონლაინ რეგისტრაციის გამარტივებაზეც და გრიგოლ ვაშაძის ამისთვის იუსტიციის სამინისტროსთან შუამდგომლობას ხოვენ. მართლმადებელი ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს საზეიმო წირვალოცვას ამების საკათედრო ტაძარში, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მაღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორემ სულიერი საუნჯის დაგროვებაზე იქადაგა. პატრიარქმა აღნიშნა, რომ მთელი ცხოვრება ადამიანები მატერიალური საუნჯის დაგროვებაზე ზრუნავენ და არ იციან რისთვის. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა კარატეს ეროვნული ფედერაციის წევრები დაულოცა. რა უნდა შევადროთ? მისთვის უნდა შევადროთ. ის საუნჯე, რომელიც ჩვენ შეგიგროვებია მთელი ცხოვრების მანძილზე, მოგასწრებს ჩვენ მხოლოდ სამარის გარებამდე, საფლავამდე. Мы разчеба, мы махсадеба, роца, шудебляги, уртиерта байко, русеца да сакарта ушорис, эрти тавробис, царма мадгенели, мы меуне бодаро, мы роца чавдивар, тбилишио, упирвере сковлис авдивар, წმინდაზე და ვერთხები ვაჟა-ფშაველას საკლავს. ახლა კი მოკლეს კიდევ ერთხელ დღის მნიშვნელოვანი ახალი ამბების შესახებ. რეალური თვითმმართველობა, სოფლის მეურნეობის განვითარება, განათლება და ჯანდაცვა, ეს ძირითადი მესიჯებია, რომლებიც ქართული ოსნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ლენტეხში მოსახლეობასთან შეხვედრისას გააჟღერა. კოალიციის ლიდერის განცხადებით აშენდება ქარხნები და ყველა სოფელს ეკნება სკოლა და საბავშვო ბაღი. ევანიშვილის განცხადებით ის ტოტალური უსამართლობა, რომელიც დღეს ქვეყანაში სუფევს, წარსულს უნდა ჩაბარდეს. კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს დაპირდა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქვეყანაში დარღვეულ წონასწორობას და სამართლიანობას აღადგენს. ცხოვრება ნანგრევებსა და მგლების მოლოდინში სიღნაღის რაიონის სოფელ ანაკში ციცინო თანდაშვილი წლებია გაუსაზლის პირობებში ცხოვრობს. ავარიულ სახლში ფანჯრების, კარებისა და იატაკის გარეშე. 5 წლის წინ სახურავის სიძველისგან მთლიანად ჩამოინგრა. 75 წლის მარტოხელა მოხუცის მთელი ქონება ერთი საწოლია. საარსებო წყარო კი 130 ლარი, რომელსაც პენსიის და სოციალური შემწეობის სახით იღებს. თანდაშვილმა სახლის შეკეთების თხოვნით სიღნაღის გამგებელს არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგეობაში თავს იმართლებენ და აცხადებენ, რომ თანდაშვილს 80 ლარით დაეხმარნენ. ბარიანის მეურნეობაში მცხოვრები იზოლებით გადაადგილებული 22 ოჯახი წელიწადზე მეტია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზოლებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლბილთა სამინისტროსგან მიწის ნაკვეთების დაბრუნებას ითხოვს. ისინი ამბობენ, რომ მიწა მეიჯარემ წაართვა, სამინისტრო კი ამ დრომდე საქმის შესწავლითაა დაკავებული.
სიღნაღის ბიბლიოთეკა უკვე 5 წელია ადგილობრივი საჯარო სკოლის ერთ ოთახშია განთავსებული 45000-მდე უნიკალური წიგნიკის სკოლის სარდაფში იატაკზე ტომრებით ხრია. ბიბლიოთეკა შენობის გარეშე მას შემდეგ დარჩა, რაც სიღნაღის რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყო. 2007 წელს ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით შენობა გაიყიდა და წიგნებმა თაროებიდან ტომრებში გადაინაცვლეს. მრავალი დაპირების მიუხედავად სიღნაღში ბიბლიოთეკისთვის ადგილი ამდრომდე ვერ მოიძებნა. ხუთი წლის წინ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ შაშიანში ელექტროსადენიდან გაჩენილმა ხანძარმა ტატიშვილების ხუთსულიანი ოჯახი ღიაცის ქვეშ დატოვა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან არაერთი დაპირების მიუხედავად ამდრომდე მათთვის არც თავშესაფარი მოუძებნიათ და არც სახლის რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხი დახმარებიან. ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან იმედგაცრუებულმა ტატიშვილებმა საქართველოს პრეზიდენტსაც მიმართეს. ტატიშვილებმა პრეზიდენტისგან დახმარების მაგერ სპეციალური წერილი მიიღეს, რომლის თანახმად მიხეილ სააკაშვილი 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დაჭერის შემთხვევაში ტატიშვილებს პრობლემის მოგვარებას პირდებოდა. ქეთევან ტატიშვილი ამბობს, რომ ამ დრომდე მათთვის არაფერი შეცვლილა. გპირდები ვერა ივანიშვილის ტურნე ბათუმში გრძელდება. ახალგაზრდა შემსრულებელი ამწუთებში კონცერტს ბათუმის ახალ ბულვარში მართავს. ვერას პირველი სოლო კონცერტის აშხერეში გამართა ერთიანი ტურნეს ფარგლებში სოლო კონცერტები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გამართება. ვერას კონცერტს ბათუმში ჩემი კოლეგა თიკა წერეთელი ესწრება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. თიკა, როგორია განწყობა და რა პროგრამა შესთავაზა შემსრულებელმა მსმენელს? საღამოში დაბის თორნიკე ბერას მეორე სოლო კონცერტზე ბათუმში ძალიან ბევრმა მაყურებელმა მოიყარა თავი აქ. გულშემატკივარმა დაახლოებით 7 საათიდან დაიწყო მოსვლა. განწყობა არის ძალიან ამაღლებული. კონცერტი ამწუთებშიც მიმდინარეობს სრული ანშლაგით. მაყურებელ შორის სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები არიან. მე შეგახსენებ, რომ ბერას მეორე სოლო კონცერტი ბათუმის ახალ ბულვარში, ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზეა. ნიკოლა ზიქვია. პროექტის ფარგლებში გპირდები, ეს არის მეორე კონცერტი, მესამე სოლო კონცერტი ბერასი, გაიმართება უკვე ოზურგეთში და ეს იქნება 29 აგვისტო. კითხეს გარკვეული პრობლემების შექმნა ადგილთან დაკავშირებით ადგილობრივი ხელისუფლების მადლობა თიკა. ბათუმის ახალი ბულვარიდან თიკა წერეთელი გვერდებოდა. მასშტაბზე ბერა ივანიშვილის კონცერტი გრძელდება. დღესთვის სულ ეს იყო სტუდიაში. თქვენთვის თორნიკე გვარნიშვილაძე მუშაობდა. მომავალ შეხვედრამდე.